ბედნიერად, რაც დრო გადის, ჩვენი ტრადიციული სიმღერა, ჩვენი ტრადიციული საკრავები უფრო და უფრო პოპულარული ხდება და ეს ძალიან კარგია. ჩემი სტუდენტობის წლებში ცოტა ირონიული დამოკიდებულება ქონდათ ჩვენი ხალხური ინსტრუმენტების მიმართ. მაგრამ დროთა განმავლობაში მეგრე ალბათ ეს განაპირობა ჩვენმა სიყვარულმა ინსტრუმენტების მიმართ. ჩვენ ისევ და ისევ აი ესე ჯიუტად ვეუფლებოდით ინსტრუმენტებს, ვახდენდით ამის პოპულარიზაციას. არა მარტო მუსიკაში, ეს ცეკვაშიც ტკნინდებოდა რაღაც პერიოდი რა და კი, ეს მომენტი ნამდვილად იყო. თითქოს რატომღაც საკუთარი ტრადიციული სიმღერების და ინსტრუმენტების მიმართ ირონიული დამოკიდებულება იყო. მე მსგავსი საუბარი, ანუ ეს ტენდენცია რო იყო ადრეც მახსოვს, როდესაც სცენაზე ავდიოდით, თავიდან აი დამცინავი რაღაც კომენტარებიც კი იყო. აი ესეთი საუბარი, მაგრამ დღეს საბედნიეროდ ბევრად უკეთესი სიტუაცია გვაქვს. ახალი თაობა დაინტერესებულია და ჩვენ პედაგოგები, მასწავლებლები მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სწორად, ლამაზად და კარგად შევასწავლოთ ეს საქმე მათ.